უშედეგოდ დასრულდა მემანქანეებისა და დედაქალაქის მერის შეხვედრა, ჯერ თბილისის მერიაში, შემდეგ გლდანის დეპოში. მეტროს მემანქანეთა განცხადებით მიუღებელია მერის წინადადება, რომ ხელფასის გაზრდის საკითხზე მსჯელობა მომავალი წლიდან დაიწყება. თავის მხრივ კახა კალაძემ განაცხადა, რომ მეტროს თანამშრომლებს აუხსნეს დღეს არსებული ფინანსური მდგომარეობა, როგორც მერიაში, ისე სატრანსპორტო კომპანიაში. კალაძეს იმედი აქვს, რომ უახლოეს ხანში შეძლებენ პოზიციების შეჯერებას და მეტრო მუშაობას განაახლებს. კონკრეტული შემოთავაზება არც ქალაქის მერისგან, არც მერის მოადგილისგან, არც მერიაში და არც აქ შემდეგ არ ყოფილა. არ არის კონკრეტული საუბარი, არ იყო. იყო მხოლოდ საუბარი იმ 2019 წლის ბიუჯეტისთვის რაღაც გათვალისწინებები იქნებოდა, გადახედვები, მაგრამ გარანტია არ არის. ჩვენ ახლა 2-3 თვეა ესეთ რეჟიმში ვართ. წლების ღავთ გავართ ფეხზე, 3 დღე აქა ვართ, არ გვიჭამია 3 დღე და არ გვიძინია 3 დღე და ახლა დიდ პატივს მე ამ ადამიანს, მაგრამ აი უბრალოდ სიტყვიერ დაპირებაზე მოდიში და ვერავის ვერ დაუჭერებ. რა შესაძამისად ჩებით საკაბიცო პერიოდში. ჩვენ აუხსენით არსებული რეალური სიტუაცია, ის რაზეც საუბრობდით ამდენი ხანი, თუ როგორ იმდგომარეობა ფინანსური როგორც კომპანიაში, ასევე მერიაში და თუმცა ასევე მათი მხრიდან მოვისმინეთ ის პრობლემები, ის გასაჭირი, რაც ამ ადამიანებს აქვს, დეტალურად იქნა გავლილი ყველა.